Ազբեկիս რაიონს ახალი გამგებელი ჰყავს მუნიციპალიტეტის საკრებულოს გადაწყვეტილებით ვაკანტურ თანამდებობაზე სტეფან წმინდაში ქართული ოცნების შტაბის უფროსი შალვა ელოშვილი დაინიშნა. სამდეგმრამდე გამგებლის თანამდებობას დავით ხუდუშაური იკავებდა. გამგებლის მოადგილედ გივი ქირიკაშვილი აირჩიეს. ქირიკაშვილის განცხადებით გამგეობაში ბევრი პრობლემური საკითხია, რომელთა შესწავლაც უახლოეს მომავალში მოხდება. Ჩვენ ვწავლობთ გამგეობის სამსახურებში არსებულ მდგომარეობას. პირველადი შეხედვით სამსახურებში არის ძიმე მდგომარეობა. შესაბამისად უახლოეს მომავალში ჩამოყალიბდება გუნდი და ეს გუნდი შეუდგება აქტიურ მუშაობას, რადგან ხალხის მხრიდან არის დიდი მოლოდინი ახალი მთავრობის მიმართ და ჩვენ ახალი მთავრობა მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ხალხის მოლოდინი გავამართლოთ.